ეს საცხოვრებელი სახლი პალიასტომის ქუჩაზე მდებარეობს. აქ ამ პირობებში ზური გვასალია ცხოვრობს. როგორც ხედავთ, სახლი დანგრევის პირასაა მისული. მარტოხელა მამაკაცი დახმარებას ითხოვს. Зури Гвасалия мравали целия ахали сацхоробели партис молодиншия. Мас ერთადერთი სურვილი აქვს, უნდა რომ ამ პირობებს თავი დააღწიოს. Сахლი სადაც ის ცხოვრობს ავარიულია. Мас панჯრებიც კი არ აქვს. Амбобс რომ ზამთარში გათბობის гараჟი, ხოლო ზაფხულში ქვეწარმავლებთან ერთად ცხოვრობს. Шишობს რომ ერთ დღეს სახლი საბოლოოდ დაინგრება და მის სიცოცხლეს საფრთხე დაემუქრება. Сашня згмаებასი და ვითხოვ დახმარებას. Нахва сахლი უკვე დაინგრებულია, нахва კიდო Панджида Белага, Сафхол Махлевуя, да, а и Панджида Гомазо, Коронави, Сад, Бекла, Тави, Ави, Сисет, Умара, Башик, Неви. А мы тут говорим, вот, а нам, Ахмаева, Петров, это так, я бы нас, Петров, там, где они, Тауди, Канцха, Дебита, Арапет, Сидеки, Абхада. Адгилобрым Тауроба, Соцсалот, Дауцол, Зори Гвасалиас, конкретули, Уарит, Истом, Репс. თვითმართველობის ბალანსზე დღესდღეობით ჩვენ არ გვაქვს ფართი რომ კონკრეტულ პიროვნებას დაუშვათ გამოუღოთ და ბიუჯეტშიც არ არის შესაბამისი თანხა, იმიტომ რომ ჩვენ კონკრეტულ ერთ პიროვნებაზე აქცენტს ვერ გავაკეთებთ. რა თქმა უნდა, ამ მდგომარეობაში არის ძალიან ბევრი მოქალაქე, ამას უჭირდება უფრო კომპლექსური მიდგომა, უფრო კომპლექსური გადაწყვეტილების მიღება და ამას თვითმართველობა მხოლოდ თავი ძალებით ვერ შეძლებს ამ პრობლემის გადაწყვეტას. 60 წლის მარტოხელა მამაკაცი ამბობს, რომ წასასვლელი არ სადაგვს და ისევ ამ საცხოვრებელი სახლის იმედად რჩება, რომელიც ნელ-ნელა ინგრევა და მისგან მხოლოდ ფიცრები ღარჩება.